Moge salmebit. Dres Tsalendjihis sakrebuloshi natsionaluri mozdrobisa da Gakharias partiis koalitsiam 14 khmit sakrebulos tavshdumaret Gakharias partiis tsarummadgeneli Kornelis Salia airchia. Ჩვენ აქამდე არაერთხელ გვითქვამთ, რომ ნაციონალურ მოძრაობას და Gakharias partiას ერთმანეთთან de facto კოალიცია ჰქონდათ გაფორმებული. Დღევანდელი გადაწყვეტილებით კიდევ ერთხელ გამყარდა ის, რასაც თვეების განმავლობაში ვამბობდით, რომ Gakharias partia და ნაციონალური მოძრაობა შეთანხმებულად მოქმედებდნენ ხელისუფლების წინააღმდეგ. Ეს ორი პარტია რეალურად ერთი დესტრუქციული, საკუთარი ვიწროპარტიული ინტერესების გამტარებელი სუბიექტია. Ჩვენ აქამდე ნათლად ვხედავდით, თუ როგორ უწყობდა ხელს Gakharia ჯერ პრემიერ-მინისტრის თანამდებობიდან გადადგომით, შემდეგ კი მისი პარტიის ქმედებებით ნაციონალურ მოძრაობას და მათ დესტრუქციულ დღის წესრიგს. Თუმცა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ საკრებულოებში განვითარებულმა მოვლენებმა და მათმა კოორდინირებულმა მოქმედებამ საბოლოოდ გამოაშკარავეს ფაქტი და გააფორმა ისინი ერთ პოლიტიკურ წარმონაქმნად. Დღეს უკვე მინიმალური კითხვის ნიშანიც ვეღარავის ექნება, რომ Gakharia და მისი პარტია სააკაშვილისა და ნაციონალური მოძრაობის ინტერესების გამტარებელია. Ეს ორი პარტია ერთად ცდილობს დააზიანონ სახელმწიფო, ადგილობრივ მუნიციპალიტეტებში ხელოვნურად შექმნან კრიზისი და იმოქმედონ საზოგადოების და ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესების საწინააღმდეგოდ. Ახლა უკვე საბოლოოდ გაივლო ხაზი და საზოგადოების თვისაც გაცხადა, რომ პარტია საქართველოსთვის დამოუკიდებელი პოლიტიკური სუბიექტი არ არის. Gakharias პარტია ნაციონალური მოძრაობის არაუბროლოდ მოკავშირე, არამედ მისი გაგრძელებაა. ათუმში ანალოგიური სიტუაცია, როდესაც არ არის პარტიის საქართველოს თავმჯდომარე შერჩეული. Ამ შემთხვევაში ქართული ოცნების პოზიცია როგორია? დაუჭერს თუ არა ის მხარს Gakharias პარტიის წარმომადგენელს? Ჩვენ არაერთხელ ვთქვით, რომ Gakharias პარტიას ჩვენი მხარდაჭერა არ ექნება და იგივე გაგრძელდება ყველგან და Gakharia უბრალოდ ძალიან უნდოდა ამ პარტიას რომ შეენიღბათ თავიანთი ალიანსი ნაციონალურ მოძრაობასთან, მაგრამ ჩვენ ვხედავთ უკვე მიყოლებით სხვადასხვა საკრებულოებში, რომ ეს ალიანსი უფრო და უფრო მკაფიო ხდება. Tsalendjihashi, როგორ იქნება ურთიერთობა ამას გადაწყვეტენ თვითონ პარტიული ურთიერთობა ბუნებრივია არ იქნება მერს აქვს თავისი ბიუჯეტი რას გააკეთებს Tsalendjihis თუ რამეს გააკეთებს Tsalendjihis და Tsalendjihelebis საკეთილდღეოდ ბუნებრივია მას მხარდაჭერა ექნება ამ შემთხვევაში ესეთ ფაქტებში ჩვენ რაიმე პოლიტიკურ ხაზს არ ვაოლებთ ეს არის თანამშრომლობა თქვა კონკრეტულ პროექტებში და არავითარ შემთხვევაში პოლიტიკური და პარტიული Rodis cadă să audă mizustet. Pirul și mâna ține vardam, tu care bas ujad, uți hade garda sulis ujad, să le-am zime factia bună brivia. Eha, ram gana piroba, rogur gana piroba, mascamu ziba da adgins da mașii arșeval. Race, ba, ai concretul tema, razez cu în televizia gansa cu trebuie tacti urob, s-a ratcma unde s-a ris sulis și sruedă demagogia. Armindu da martlam temaze pasuhis katsema განსაკუთრებით სანამ ადამიანი არის გარდაცვლილი უბრალოდ რამდენიმე თვის წინანდელი ისე თქვენს მიერ წამოწყებული დეზინფორმაციული კამპანია იყო რომელიც ახლა გააცოცხლეთ და მიაბით აი ამ ძალიან მძიმე ტრაგედიას მაგრამ რამდენიმე სიტყვით უბრალოდ იძულებული ვარ გამმარტო პირველი ხელშეკრულება ამ 54 ბინაზე
ხელშეკრულება 95 ბინაზე დაიდო ჩემი მინისტრობის დროს და მაშინ მშენებლობა მხოლოდ დაწყებული იყო. მშენებლობა დაწყებული იყო, ნიშნავს, რომ იქ თანხას მე არასდროს წინასწარ არ ვრიცხავდი, მხოლოდ შესრულებული სამუშაოს მიხედვით დალაპარაკე, ესე გავიმეორებ 95 ბინაზე. შემდეგ, როდესაც სამინისტრო გავუქდა, მე უკვე ვიყავი პრემიერ-მინისტრის მრჩეველი, აღარ ვიყავი იქ და გაფორმდა კიდევ 109 ბინაზე ხელშეკრულება. Ეს 109 ბინა დამთავრდა, სამინისტრომ მთლიანად გადაუხადა თანხა მშენებელს, ოღონდ ვიმეორებ, ეს ყველაფერი ხდება ჩემს შემდეგ. მეტიც, ჩატარდა კენჭისყრები, განაწილდა ბინები, დევნილებს მიეცათ ბინები, მაგრამ იმის გამო, რომ მიღება ჩაბარების აქტი ვერ გააფორმა, საბოლოოდ სამინისტრო იძულებული იყო, ვერ გააფორმა მერიასთან მშენებელმა კომპანიამ, სამინისტრო იძულებული გახდა, გაეწყვიტა ხელშეკრულება და მე როგორც მაქვს ინფორმაცია, ოღონდ ეს ყველაფერი ხდება, ხო გეუბნებით, მაშინ როცა აღარა ვარ სამინისტროში და დიდი ხნის წამოსული ვარ, 4 წლის წამოსული ვარ, როგორც ვიცი, ეს 154-ვე დევნილი ოჯახი დააკმაყოფილა სამინისტრომ სხვაგან და მიმდინარეობს დავა ამ კონკრეტულ კომპანიასთან, რომ მან დაუბრუნოს თანხა სახელმწიფოს. ეხა ის, რომ ეს კომპანია თანხას არ აბრუნებს, ეს არის დარღვევა ამ კომპანიის მხრიდან და პროკურატურაში, როგორც ვიცი, საქმე ამაზეა გადაგზავნილი, რაიმე კორუფციის ნიშნები ჩემს შემდგომ პერიოდში იქ არ არის და ჩემს პერიოდში მით უმეტეს ვერ იქნება, იმიტომ რომ ხელშეკრულებაც კი არ იყო დადებული ჩემს პერიოდში და მით უმეტეს განაწილება ჩემს პერიოდში არ მომხდარა და მით უმეტეს ეს ამის დაკავშირება სასტუმრო ქართლთან თუ ტურბაზა ქართლი არის, ეს აბსოლუტურად არის აი თითიდან გამოწვეული ბრალდება, იმიტომ რომ კავშირი ამ ორ ფაქტს ერთმანეთთან არ აქვს. ეხლა ბოდიში, რაც შეეხება ვინ იყიდა ბინები. ისევ გეუბნებით, როდესაც ამ ბინების გაყიდვა მოხდა ამ კომპანიის მიერ, მე ჯერ ერთი 4 წლის წამოსული ვიყავი, მაგრამ ვინც არ უნდა ყოფილიყო იქ, რა მნიშვნელობა აქვს? ეხლა კომპანიამ ვის მიყიდა ბინა, ეს სახელმწიფოს პასუხისგებლობა ვერანაირად ვერ იქნება, ვინც არ უნდა ყოფილიყო იმ სამინისტროში. ერთდროულად ნუ კითხულობთ რა. ბოდიში.